ძიოქ თითქოსოთი ნახე. ყველაზე კარგი მტერი არის მკვდარი მტერი, ასე ვთქვათ. კარგი მტერი კი საქართველოს და უკრაინას მხოლოდ ბოლო ერთ თვეში 16000-ზე მეტი ყავს, მათ შორის არაერთი გენერალი. ამ ხრივ წითელი არმია რეკორდების მოხსნას არ წყვეტს. უკრაინაში უკვე 15-ზე მეტი გენერლის ან მაღალი რანგის ოფიცრის სამხრეებიანი გრუზორასია, რომელიც სხვადასხვა რგოლში მსახურობდა და მისი მისიაც უკრაინაში სამხედრო წარმატების მიღწევა იყო. დღეის მონაცემებით შეიძლება ითქვას, რომ სწორედ რუსული არმიის წარუმატებლობის პირდაპირ პროპორციულია მსხვერპლი, რომელიც მსოფლიოს მეორე არმიას პუტინის ახირების გამო აქვს. ვინ არიან ისინი და რატომ კვდებიან? ესენი არ არიან ასე საშუალო სამეცნიერო უმაღლესი სამხედრო ოფიცრები არიან გენერლები. თუ მეორე მხარეს გადავხედავთ, შეიძლება ვნახოთ, რომ ისინი იჟებიან იმისათვის, რომ მათმა ვერანაირ წარმატებას ვერ მიაღწიეს და უკვე თავისი სიცოცხლის ფასად ისინი ვალდებული არიან ან დაიღუპონ ბრძოლაში ან რაიმე წარმატებას მიაღწიონ. წარმატება სხვადასხვა გენერლისთვის სხვადასხვა დავალების შესრულება ჩაითვლებოდა. მაგალითად, კადიროვის ფავორიტი კიევში უნდა შესულიყო, თუმცა გენერალი მოგამე ტიშაევი, ჩეჩენი გენერალი, კადიროვის მარჯვენა ხელი, ლიკვიდირებულია კიევთან ახლოს. ის გამოირჩეოდა სისასტიკით, ჩეჩნეთში ადამიანების დევნით, კადიროვის ნებისმიერი დავალების უსიტყვოდ შესრულებით. გენერალ მაიორი ვიტალი გერასიმოვი, 41 არმიის შტაბის უფროსი, ლიკვიდირებულია ხარკოვის მისადგომებთან. ის უკრაინაში მეორე მკვდარი გენერალი იყო. ქალაქების მიწასთან გასწორების გაკვეთილები მან გროზნოში, ჩეჩნეთის მეორე ომში ისწავლა და მოგვიანებით სირიაშიც გამოიყენა. გერასიმოვი იყო კერიზმის ოპერაციის ერთ-ერთი მეთაური. მოდი შევხედოთ ასე, პირველი ფაზა ჩაუვარდათ პრაქტიკულად რუსებს, ვერანაირ წარმატებას ვერ მიაღწიეს, ვერცეთ მიმართულებით. ეს რო კიევზე მიმართულება ჩრდილოეთიდან, სამხრეთიდან, სამხრეთ-აღმოსავლეთიდან თუ აღმოსავლეთიდან ვერცეთ ვერ მიაღწიეს წარმატებას. აქ რო თუ გადახედეს ეს ასე ვთქვათ შიგნით მათ კომპანიაში ნახავდნენ, რომ ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი ფაქტორი იყო ჯარისკაცის უმოტივაციო ყოფნა ომში. თუ შევხედავთ დღესაც, არანაირი მოტივაცია არ გააჩნია რუსეთ შეიარაღებულ ძალებს და მით უმეტეს მის ჯარისკაცს. ერთადერთი შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ჯარისკაცის მოტივაციის ასამაღლებლად უკვე წინა ხაზებზე იქნა გაგზავნილი სამეთაურო რგოლი და ძალიან მაღალი სამეთაურო რგოლი. წინა ხაზზე გაგზავნილ სამეთაურო რგოლს კი მოყვა კიდევ უფრო მეტი ლიკვიდირებული გენერალი თუ სხვა რანგის ოფიცერი. გენერალ მაიორი ანდრეი კოლესნიკოვი, აღმოსავლეთ სამხედრო ოლქის 29 არმიის ხელმძღვანელი, ლიკვიდაციის ლოკაცია არ ხმაურდება. გენერალ მაიორი ანდრეი სუხოვეცკი, ცენტრალური სამხედრო ოლქის 51 არმიის მეთაურის მოადგილე, ლიკვიდირებულია სნაიპერის მიერ. პოლკოვნიკი ანდრეი ზახაროვი, სატანკო პოლკის მეთაური, ლიკვიდირებულია ბროვარში. პოლკოვნიკი კონსტანტინ ჟიჟევსკი, 47 სადესანტო მოიარიშე პოლკის მეთაური, ლიკვიდირებულია მარიუპოლთან ახლოს. პოლკოვნიკი ნიკოლაი ოვჩარენკო, დასავლეთ სამხრეთ ოლქის საინჟინრო ჯარების მეთაური, ლიკვიდირებულია სევეროდონეცკში. პოლკოვნიკი სერგეი სუხარევი, 331 გვარდიის სადესანტო პოლკის მეთაური, ლიკვიდაციის ლოკაცია არ ხმაურდება. ეს უკანასკნელი ფიგურირებდა საქართველოს ეროვნული გმირის გიორგი ანწუხელიძის წამებაში. რატომ გახდა ასეთი ადვილი სამიზნე რუსი გენერალი უკრაინელი ჯარისკაცისთვის? ამ კითხვაზე პასუხი თავად რუსების მოქმედებაშია. ოთხვარსკლავიანი გენერალი, ავღანეთში ნატოს მისიის ხელმძღვანელი, დაზვერვის ყოფილი შეფი, დევიდ პეტრიუსი უკრაინაში არსებულ ვითარებას კოალიციის გენერალიტეტის დანაკარგებთან ადარებს და მიზეზებსაც ხსნის.
The bottom line is that their command and control has broken. ასეთი რამ ამღონეთში არ მომხდარა, რათან ეს მხოლოდ ერთი თვის მონაცემებია. ამის მიზეზი ისაა, რომ სამეთაურო რგოლი მოშლილია. არ აქვს კომუნიკაცია. აფეთქეს 3 და 4 G გადამცემები და თავის შიდა კავშირს ვეღარ იყენებენ. ამიტომ იძულებულები არიან გამოიყენონ მობილური კავშირი. They're literally stealing cell phones from Ukrainian civilians. პირდაპირ მნიშვნელობით უკრაინელ მშვიდობიან მოქალაქეებს პარავენ ტელეფონებს, რომ დარეკონ. ასევე, როდესაც ჩერდება სამხედრო კოლონა კავშირის არქონის გამო. კოლონის ბოლოში მჯდარი გენერალი იძულებულია გადმოვიდეს, წავიდეს წინ და გაიგოს რა ხდება. რადგან სხვა რგოლის სამხედროები ვერ იღებენ გადაწყვეტილებას და ასეთ დროს უკრაინელებს ძალიან კარგი სნაიპერები ყავთ. ასე რომ მარჯვნიდან და მარცხნიდან ხდება მათი განეიტრალება. კიდევ ერთი მიზეზი, რატომაც მაღალი რანგის ოფიცრების ლიკვიდაციის მაჩვენებელი მაღალია რუსული მართვის სტილია. წითელ არმიაში მაღალია ზედავშინა, დაბალია საშუალო რგოლის მეთაურების მომზადების დონე. ისინი ვერ იჩენენ ინიციატივას, ვერ იღებენ გადაწყვეტილებებს, ვერ იძლევიან დავალებებს. ამიტომ ამ ფუნქციის შესრულებას სწორედ უმაღლესი რანგის ოფიცრებს უწევთ. თუმცა უკრაინაში დავინახეთ, რომ ამ გადაწყვეტილებას დიდი ფასი აქვს. პრაქტიკულად ეს დამღუპველია იმ შენაერთისთვის, რომელიც იქ ბრძოლაში იმყოფება. წარმოიდგინეთ, თუ ვინმე იქიდან თავს დააღწევს. შემდეგ, როდესაც ამ დანაყოფს ან გადააჯგუფებენ, ან ისევ შეეცდებიან რეზერვის შეავს უნდა სხვა მეთაურს დაუნიშნავენ, ჩათვალეთ, რომ მთლიანად ეს დანაყოფი შემდეგ სახორცემასაც იქცევა. იმიტომ რომ მათი მოტივაცია ერთადაც არ მქონე მოტივაციის ჯარისკაცებს, შემდეგ საერთოდ არ აქვს მოტივაცია, მათ უკვე დეზორიენტაცია იწყება, მათი უკვე შიში არის მათში ჩასახული და შემდეგ ისინი ბრძოლისთვის გამოუდეგარიას უყვება. და რადგან ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია, იკვრება წრე. მოტივაციის არ მქონდა და ბრძოლის უუნარო შემადგენლობის გამო ველზე მიდის გენერალი. მას კლავენ. ლიკვიდირებულ გენერალს ანაცვლებს ახალი მეთაური. ის ვერ მართავს ისედაც დასუსტებულ პირად შემადგენლობას და ახლა უკვე პირად შემადგენლობაშია მაღალი მსხვერპლი. და ასე დგება შედეგი, რომ უკრაინაში ერთ თვეში წითელმა არმიამ ისეთი დანაკარგი განიცადა, როგორიც ავღანეთში 10 წლის განმავლობაში. პირადი შემადგენლობა 1551 16600 გენერლები 5 6 ტანკები 385 582 ჯავშან ტრანსპორტიორები 1314 1664 საარტილერიო სისტემები 493 387 თვითმფრინავები 118 121 ვერტფრენები 400 127. რუსული კრახი აქვთ. დღეს რო შევხედოთ, ხო, მათ დანაკარგებს. უკვე აი არნახულ ციფრებს აღწევს დანაკარგები და ყველა უკვე აი იწყებს შედარებას. მაგალითად, წითელი არმიის 10 წლიან დანაკარგის ავღანეთში, შემდეგ ჩეჩნეთის ომში და ანუ ეს რული კრახია. ველზე განცდილი კრახი და უდიდესი დანაკარგი ცვლის კრემლის რიტორიკას და მოლაპარაკე თავებსაც კი. უკვე დიდი ხანია აღარ ჩანს თავდაცვის მინისტრის შოიგუ. თუ არ ჩავთვით რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ტელევიზიის ზვეზდას გავრცელებულ ამ კადრებს, რომელიც თითქოს 26 მარტს არის გადაღებული. აღარ ისმის დენაციფიკაციის მოთხოვნები, აღარ ისმის კიევში ხელისუფლების ცვლილებების აუცილებლობაზე მოწოდება. პირიქით, ამ კვირაში სიკვდილის სამინისტრომ, როგორც უკრაინელები კრემლის თავდაცვის უწყებას წოდებენ, გენშტაბის უფროსის მოადგილე გამოიყვანა და ათქმევინა, რომ არც კიევის და ხარკოვის დაკავება ყოფილა ამოცანა და არც რაიმე სხვა. მათ მხოლოდ მათ მიერვე აღიარებული დონეცკის და ლუგანსკის ოლქების საზღვრების აღება უნდოდათ. რიტორიკის ეს ცვლილება ცხადყდის არამხოლოდ რუსულ სამხედრო კრახს უკრაინაში, არამედ კრახს განიცდის ჯერ კიდევ სტალინის დროინდელი მითი ფაშიზმის დამარცხებაში რუსული წვლილის შესახებ. 8 მაისს მსოფლიოს მიერ მოპოვებული გამარჯვების 9 მაისად გადაკეთება სწორედ რუსულ ფაშიზმს აშიშვებს. უკვე დიდი ხანია 9 მაისს წითელ მოედანზე პუტინს მსოფლიო ლიდერები აღარ სტუმრობენ. თუმცა უკრაინაში განცდილი დანაკარგის ფონზე წლევანდელი 9 მაისის ბედი კიდევ უფრო საინტერესოა. წითელ მოედანზე მარტო დარჩენილმა სისხლიერმა დიქტატორმა არამხოლოდ საკუთარი თავი განდევნა საერთაშორისო პოლიტიკიდან, მან რუსი ერი გახადა სამიზნედ. რუსეთი დღეს კეთილოვანი ქვეყანაა.
და ამ დამბის მოცილება პირდაპირ არ არის დაკავშირებული უკრაინაში ომის დასრულებასთან. როგორც არ უნდა წარიმართოს უკრაინის საკითხი, გულისხმობ როგორც სამხედრო მოქმედებებს და ომის დასრულებას, ისე უკრაინის სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობის მისი, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების სტატუსის საკითხს. ეს როგორც არ უნდა გადაწყდეს, რუსეთი ვერ გამოვა ამ კეთროვანის სტატუსიდან საერთაშორისო ასპარეზზე, სანამ მის სათავეში ვლადიმერ პუტინია. თუმცა ესეც არის, ეს აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა იქნება რუსეთმა, რომ ეს დამღა მოიცილოს, ხო? ამას ჭირდება ძალიან სერიოზულად რუსეთშივე გადაფასება იმისა, თუ რას წარმოადგენს რუსეთი. სანამ რუსეთში რაიმეს გადააფასებენ და გაიაზრებენ, უკრაინაში გრძელდება ომი. ომი, რომელმაც მსოფლიო დღის წესრიგი შეცვალა და ომი, რომელშიც ახალი უკრაინული სახელმწიფო შეიქმნა.